უბედური შემთხვევაში ვახევში დღეს დაახლოებით 6 საათსა და 15 წუთზე მაშველებმა მდინარე ჩიროხის წყალში ორი ახალგაზრდა მამაკაცის გვამი იპოვეს. გადაცვლილებს ახლობლები და შესაბამისი სამსახურები გუშინ 8 საათის შემდეგ ეძებდნენ. საძიებო სამაშველო სამუშაოებში ჩართული იყო. აჭარის საგანგებო სიტუაციების მართვის მთავარი სამმართველოს სამაშველო ჯგუფები და ასევე დამატებით მობილიზებული იქნა ყვინთავთა ჯგუფი, რადგან ინფორმაცია ჰქონდა, რომ ახალგაზრდები შეიძლება ჩავარდნილი იყვნენ მდინარე ჩირუხის წყალში. ჩატარებული საძიებო სამაშველო სამუშაოების შესახებ მაშველების მიერ ნაპოვნი იქნა ორი ახალგაზრდის გვამი. მოხდა დეტალების გარკვევა შუახევის გამგებლისგან დარიელ ებრალიძისაგან შევეცდებით, რომელიც პირდაპირ სატელეფონო ხაზზე გვერთვება. ბატონ დარიელ, მოგესალმებით. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, რა გახდა უბედური შემთხვევის მიზეზი? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. მინდა გითხრათ, რომ გუშინ საღამოს 8 საათისთვის სოფელ ბარჩიძეების მკვიდრი გელა ცეცხლაძე და გოჩა ფუტკარაძე სოფელ თომაშეთიდან გადაადგილდებოდნენ სოფელ ბარჩიძეების მიმართულებით. მათ ეტყობაცის შემოკლების მიზნით შეეცადნენ, რომ მოკლეზე მდინარე გადაელახათ. ეს ბუნებრივად გახლავთ რელიეფი ისეთი, რომ დამრეც რელიეფი და როგორც ჩანს ერთ-ერთ მათგანს დაუცურდა ფეხი, რაც ჩავარდა მდინარეში. მეორე ცდილობდა ეტყობა მის გამოხსნას და სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ მეორე პიროვნებაც დაიღო პაციენტი. ღამის განმავლობაში მთელი ღამე მუშაობდა სამაშველო სამსახური, მობილიზებული იყო აჭარის სამაშველო სამსახური და დილას 7 საათისთვის ორივე გელა ცეცხლაძე და გოჩა ფუტკარაძე გადაცვლილი იყვნენ. ბატონ დარიელ, ჩვენთვის არის ცნობილი, ახლობლები ექსპერტიზაზე არ საცხადებენ. რა გახდა მათი პროტესტის მიზეზი, რატომ ამბობენ ისინი უარს? ისინი, მე მაქვს ინფორმაცია, რომ ისინი ამბობენ უარს იმასთან დაკავშირებით, აქ რაიმე კითხვები არ არსებობს. ისინი ბავშვობიდან მეგობრები არიან, ასე რომ ოჯახებს არავითარი პრეტენზია, თუმცა მიმდინარეობს ახლა მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს ნორმე ამ გადაცვლების ექსპერტიზაზე გატარება. მადლობა ბატონო დარიელ, მე მაყურებელს შევახსენებთ. შუახევის გამგებელი დარიელ ებრალიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.